დაუბრუნდით ეთერში და დაუბრუნდით სტუმრებთან ერთად. ხალხი მრავლობაა ჩვენთან სტუდიაში. ვინც ყურადღებით ისმენდა ჩვენ გადაცემას დაწყების მომენტიდან, ალბათ მოისმინა ანონსი და 2 მაის ქუთაისობა გველის წინ, რომელსაც გვირილობას ეწოდებენ, რაც აღმოჩენა იყო ჩემთვის. ეთყობა ქუთაისიდან გვიყურებს მაყურებელი დიდი ბოდიში, უპასუხე შენ. და მოკლედ, ჩვენი სტუმრები უნდა წარმოადგინოთ ის ადამიანები, ვინც ამ დღესასწაულის ორგანიზატორები არიან და მონაწილეები, რა თქმა უნდა. ჩვენი გადაცემის დღევანდელი სტუმრები არიან ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის კულტურის განყოფილების უფროსი მირანდა კუპრავა, საქართველოს წიგნის გამავრცელებელთა და გამომცემელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი თინა ბერიაშვილი, ქუთაისის კინოლოგიური ორგანიზაციის დირექტორი მინდია ყიფიანი, Sun & Moon Productions-ის დირექტორი ლევან ბიგვალა და მწერალი და პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკის დირექტორი გიორგი კეკელიძე. და უნდა ვახსენოთ აუცილებლად ტრიო ბალადა, რომელიც გადაცემის ბოლოს შეგვისრულებს სიმღერას და მუსიკალურ ნაწილსაც უნდა დაელოდოთ აუცილებლად. ეხლა უკვე შეგვიძლია მოგესალმოთ დილან შვიდობის. პირველ რიგში დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად ხართ და სავარაუდოდ აქტიურ სამზადისში ხართ და მოგწყვიტეთ. ტრადიციულია ეს ამბავი, როგორც გავიგეთ, შეიძლება ვიღაცისთვის სიახლე იყოს, მაგრამ რეალურად არ იქნება სიახლე ქუთაისელებისთვის. ქუთაისელებისთვის სიახლე არ არის, ჩემთვის სიახლე არ, იმიტომ რომ ჩემთვის პირველი წელი არის, სულ 3 თვე არა, თანამდებობაზე ვარ, ამიტომ ჩემთვის პირველი არ და ალბათ საპასუხისმგებლოც არის ძალიან. საინტერესოა რა ელოდებათ და რა მოხდება ამ დღის ფარგლებში 2 მაის, როგორც უკვე ვუთხარით მაყურებელს. ერთი სტუმარი გამოგვრჩა, რომელიც ყველაზე მოუსვენ რად იქცევა. აქსაი. ხო და 4 მაგობრებზეც ვისაუბრებთ აუცილებლად. მანამდე უფრო ზოგადად ჩამოვთვალოთ ის ყველაფერი, რა უბრალოდ მთავარი პერსონაჟი არის ზუსტად აქსაი. ანუ წელს პირველად ტარდება ქუთაისში დაღლების საერთაშორისო გამოფენა. ესეთი რამ არ ყოფილა და როგორც ვიცი საქართველოს ძირითად თბილისში ტარდება ხოლმე საერთაშორისო გამოფენები, ამიტომ წელს მოხდა ეს ლოკაცია შეიცვალა და გადმოვიდა ქუთაისში. ეს მთავარი ღონისძიებაც იქნება 2 და 3 მაისს, დღემდე ყოველთვის იყო 2 მაისი, რომ რატომღაც ვიფიქრე რომ შეიძლება ნელ-ნელა ისე მოხდეს, რომ გავაგრძელოთ ქუთაისლობა, ცოტა გაგრძელდეს ეს პერიოდი ქუთაისის დღეები და არ იყოს მხოლოდ ერთდღიანი, იმიტომ რომ არა მარტო ადგილობრივი მოსახლეობისთვის შეიძლება ბევრი უცხოელისთვისაც საინტერესო იყოს, თვითონ ქალაქი ძალიან ლამაზი ქალაქი არის, გვაქვს არაჩვეულებრივი აეროპორტი, ვიზაერი და ფინანს სამიანია ფიაფრენა და ამიტომ იმისთვის რომ ადამიანები თბილისიდანაც ხშირი შემთხვევაში ქუთაისს აკითხავენ ხოლმე ოდროს სამისთვის. მაგრამ ეს არ იქნება ერთადერთი ღონისძიება. არა, ერთადერთი ღონისძიება რა თქმა უნდა არ იქნება. იმას ვამბობდი, რომ აი 2, 3 მაისსაც გვაქვს რაღაც ღონისძიებები. ერთადერთი რა თქმა უნდა არ იქნება, ეს ძაღლების გამოფენა 2 და 3 მაისს ტარდება, ასევე ჩვენ წიგნების ფესტივალი ღიაცის ქვეშ, ესეთიც არ ყოფილა ქუთაისში პირველად იქნება და თალალან თინათინი უფრო ფრთლად გვეტყვის წიგნების ფესტივალზე. ჩამოდის შევარდნაძე გარდენია 2 გამოფენა იქნება საბალობად ცენარები. საიდან წამოვიდა ეს გვირილობა? ძალიან დიდი დიდი ისტორიის მატარებელი, ანუ უკვე საუკუნეა რაც არსებობს ეს ტრადიცია და რატომ ხია გვირილობა საერთოდ? ანუ ეს არის მაისი არის. ეს პერიოდი როცა გვირილობა არის. ნაჩორის გვირილობა. ერთ-ერთი ფაქტი ის არის, რომ გვირილებს სიმბოლურად გვირილებს ამაგრებენ ჩვენი გიმნაზიელები, ეხა გიმნაზია აღარ, არამედ ჩვენი სასწავლებლის სკოლის ბავშვები ამაგრებენ ჩამოსულ სტუმრებს გვირილის ფორმის, ანუ ყვავილს გულზე. კიდე იქნება ეს 2 დღე იქნება ეს შევარდნაძე გარდენიაც ქალაქში, იქნება დეკორატიული ყვავილების, დეკორატიული მცენარეების და ყვავილების გამოფენა, ბაზრობა. ანუ გამოფენები ქალაქში ღიაჩის ქვეშ არ თქმა უნდა ძალიან ბევრი არის, ადგილ ანუ ხელნაკეთი ნივთების გამოფენა, გაყიდვას ასევე არის კონცერტები ქალაქში, ეს ადგილობრივი მუსიკოსები, შემსრულებლები თავიანთ ინიციატივით გეგმავენ რაღაც ღონისძიებები ჩაატარონ, გუშინ კიდევ დაგვემატნენ ერთი როკ ფითხას, აი როკის როკ ჯგუფებს უნდათ სურთ გამოსვლა, რომ გამოვიდნენ გააჩვენონ ადგილობრივ მოსახლეობას და არა მარტო გასაკეთებენ. იქნება ფერადი ბაღი, რომელსაც ლევანი საუბრობს, ბევრად უფრო კარგად ამომწურავად გამოფენა იქნება გურამ საღარაძის ფოტონამუშევრების, ეს მესხიშვილის თეატრში იქნება
კონცერტი ფოლკლორული ასერმესხიშვილის თეატრში და საღამოს დამთავრდება კონცერტი ღიაცის ქვეშ, სადაც სამი ადგილობრივი ბენდი უკრავს და იქნება პირველად ჩამოდის გამოვალი მდგომარეობა ქუთაისში და ამასაც ველოდები დიდად. გადავინაცვლოთ ახლა ნელ-ნელა უფრო დაკონკრეტდეთ და სფეროების მიხედვით გვიპასუხეთ შეკითხვებზე, წიგნებით დაიწყოთ მაშინ. როგორც აღნიშნეთ, მსგავსი რაღაც არ მომხდარა ღიაცის ქვეშ, მსგავსი გამოფენა თუ როგორ ვუწოდოთ ამ ყველაფერს? ზოგადად უკვე ძალიან დიდი ხანია, რაც ვცდილობთ, რომ რეგიონალური გასვლები ქონდეს უფრო აქტიურად და როგორც ისეთ ჩვენ ვაორგანიზებთ ყოველწლიურად თბილისის წიგნის ფესტივალს, რომელიც უკვე საკმაოდ მასშტაბური გახდა. ეს რიგები, მე მგონი, ყველა რიგზე უფრო ძველი. და რა ვიცი, ქუთაისის, ბათუმის მოსახლეობა კითხავს უკვე ძალიან ბევრი წელია, რომ მაგაც ჩამოდით, ჩამოგვიტანეთ ფესტივალი და ასე შემდეგ. და რაღაც ესეთი პარტნიორობა გამოგვივიდა, საკმაოდ კარგი, წარმატებული თანამშრომლობა. 17 მონაწილე გამომცემელი და ტიპის მაღაზია ყოს დარეგისტრირებული. და ესეთი ღიაცის ქვეშ საკმაოდ მასშტაბური გამოფენა გაყიდვა, გამოგვივა, ამზადებენ ფასდაკლებებს და სპეციალურ აქციებს ჩვენი გამომცემლები. და რა ვიცი, რამდენიმე წელი, ალბათ 5 წელიწადზე მეტია, რომ ქუთაისში ესე რომ ესე მასიურად ჩასულიყვნენ გამომცემლები არ ყოფილა. რა ძალიან სასიხარულოა, ვიმედოვნებთ, რომ ტრადიციას დავამკვიდრებთ. ყოველწლიური გვექნება ეს და სხვა. შეხვედრები. სავარაუდოდ კი ამიტომ გიორგი ჩვენთან ერთად და საინტერესოა ბინარიან ეს წელები გიორგისთანაც გადავალთ, რა თქმა უნდა, შეკითხვით და რატომ შეიძლება კონკრეტულად ეს ადამიანები. Ну, პირველში გიორგი არის, როგორც ისეთ გიორგის ბოლო წიგნი ფაქტიურად უპრეცედენტო ბესტსელერი გახდა. ძალიან პოპულარულია და ნუ მოსახლეობის მოთხოვნით, ისე და მკითხველების მოთხოვნით არის ის, რომ გიორგი მოდის. ასევე მოდის წერალი ტორესა მოსი, რომელმაც რომელიც შაშანდელი საბას ლაურეატი გახლავთ და ასევე გამოიცა წელს სულ ცოტა ხნის წინ იყო პრეზენტაცია მისი ახალი მეორე წიგნისა. აქედან გამომდინარე ისიც ისე აქტუალურად ჩაითვალა და მიიწვიეს საჯარო კითხვისთვის და მკითხველებთან შეხვედრისთვის. ასევე ფოტოგრაფი გოგა ჩანადირი, რომელიც ალბომებს, ასე ალბომ ფოტოებს აკეთებს, ანუ ალბომები გამოდის მისი და ეს გინახავთ კიდევაც შეიძლება ბარათები, ღია ბარათები და ძალიან კარგი სერია არის ხეთა შორის და ნუ ამასთან დაკავშირებით გააკეთებს პრეზენტაციას, ამის დეტალებიც ახლა იგებნება. და მის ობიექტებში შეიძლება მოხვდეს იქ მოსული, სავარაუდოდ გადაიღებს იქაც არკაჩებს. რომ მოხვდეს მის ობიექტებში კი ბატონო. რადგან აღნიშნეთ, რომ წერლებთან შეხვედრა იგეგმება და თქვენ ხართ ერთ-ერთი, ვისაც შეხვდება მაყურებელი, ხო? იმერული დღიურები პრინციპში არ გაქვს, მაგრამ მათთვის საინტერესო აღმოჩნდა, როგორც ჩანს, გურული დღიურები. არის დანიმალო, მათ რამდენი ბოლშეს ხმისთვის გაცვლებული ვარ. რაც შეეხება ზოგადად ამ ამბავს, ჩემი წიგნის პრეზენტაციას, ხალე აღგულისხმობ და კონკრეტულ თქვათ ავტორებს, სან მისასამებელია ზოგადად, რომ ქვეყანაში ძალიან აქტიურად დაიწყოს კულტურული დეცენტრალიზაცია, ანუ წარმოუდგენელია ყველაფერი ხდებოდეს თბილისში. გაუგებარი ამბავია ზოგადად და ქვეყანას ეს არ წაადგება. აქედან გამომდინარე, ძალიან კარგია, რომ რაღაც აზრით ნელ-ნელა ხდება, ვთქვათ, რეგიონებში სხვადასხვა სახის აქტივობების გადატანა. ეს არ უნდა იყოს ერთჯერადი, ბუნებრივია და ეს არ უნდა გულისხმობდეს მხოლოდ ერთ დღეს, მაგრამ ცხადია, არსებობენ დღეები, რომლებიც გარკვეულწილად, ხო, ნუ რაღაც ათვლის ერთ-ერთ შეიძლება მოიაზროს. რაც შეეხება ქუთაისს, ბუნებრივია, ქუთაისთან წიგნია ძალიან აქტიურად დაკავშირებული, საერთოდ მე 20 საუკუნის დასაწყისში ამ აზრით ქვეყნის ცენტრი იყო ნამდვილად ქუთაისი და შესაბამისად ძალიან სწორი გადაწყვეტილება არის, რომ ქუთაისში ერთ-ერთი აქცენტი გაკეთდება სწორედ წიგნებზე და მე ვფიქრობ, რომ რაც უფრო ხშირად ჩატარდება მსგავსი თქვათ აქტივობები და შეიძლება თქვათ წიგნის ფესტივალის რაღაც ნაწილმა გადაინაცვლოს სიმბოლურად საერთოდ რეგიონებში, მე ვიცი, რომ ბათუმთან დაკავშირებით არის თქვათ ამ აზრით გეგმები, იქნება ძალიან კარგი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მკითხველია რეგიონებში და შეიძლება უფრო მეტიც იმ თვალსაზრისით, რომ იქ სხვა თვალსაზრისით ცოტა პრობლემური თქვათ სიტუაციებია და აქედან გამომდინარე ჩვენ აქტიურად უნდა შევუწყოთ ხელი თქვათ მათ გარკვეულწილად თქვათ მომარაგებას. მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან საინტერესო დღეები და კიდევ უფრო საინტერესოა ძაღლების გამოფენა ჩემთვის. აი ძაღლებს ძაღლებთან საერთაშორისო გამოფენა არის. რამდენი ძაღლი მიიღებ და უცხოელი თუ ჩამოყავს, მეც ესეც საინტერესოა. მოგესალმებით, პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩვენი აქ მოწვევისთვის. გამოფენაზე რეგისტრაცია დასრულდა უკვე 22 აპრილს. რეგისტრაცია გაიარა
ორასორმოცდაათამდე სხვადასხვა ჯიშის ძაღლმა. აქედან ძირითადი ბირთვი 150 მონაწილე, ცოტა ოდნავ მეტი, არის ჩამოსული სტუმარი, საქართველოს სტუმარი სხვადასხვა ქვეყნებიდან. ხოლო დანარჩენი არის ადგილობრივი ძაღლები და მე ვფიქრობ, ხო, საკმაოდ დიდი არის, ხო, ეს არის ადგილობრივი. ეს არის ადგილობრივი ქვაზიური ნაგაზი. სახლა ტაქსი, რომელიც ცოტა ისა მოწენილი არის, უყურებს საკუთარ თავს, და თან შეცერი თავის თავს, ბატონო. მე რომ არის სიტყვა სიტყვა. ნუ და რომელიც გვაძლევს გვიქმნის წარმოდგენას, რომ ღირსეულად წარდგებით წესით. კი, ნამდვილად ღირსეულად წარდგებით, იმიტომ რომ ორგანიზაციას, ქუთაისის კინოლოგიურ ორგანიზაციას გააჩნია გამოცდილება გამოფენების კეთებისა, იმიტომ რომ 2012 წლიდან მოყოლებული ყოველწლიურად თუ არ ხდებოდა ეს ორმაისობასთან მიახლოებულ დღეებში აუცილებლად ვაკეთებდით ჩვენ ძაღლების გამოფენას, მაგრამ ეს იყო აქამდე იყო ჯერ შიდა საკლუბო ეროვნული გამოფენები, უკვე ჩვენ გადავედით ეროვნული გამოფენის გაკეთებაზე. რაც მე ვფიქრობ ქუთაისისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ უფრო მეტი უცხოელი გაიცნობს ქალაქს, უფრო მეტი ქუთაისელი გაიცნობს უცხოელს და საინტერესო თანახაობა იქნება. და კიდევ აქ მნიშვნელოვანია ქუთაისის გამოფენა იმით, რომ ალბათ ჩვენს და ტელემაყურებისთვისაც ცნობილი არის არაღიარებული ჯიში ჩაქირა, რომელიც გურიის რეგიონში არის გავრცელებული და ჩვენთან გამოფენაზე იქნება წარმოდგენილი. ქართული მთისძაღლთან ერთად. დიდი სახელი არის. სახელი უნდა გკითხოთ რა, საინტერესო სახელი აქვს და საინტერესო რატო აირჩა სწორედ აქსაი. ჯი, ანუ აქსაი გამომდინარე თავის ჯიშიდან არის შუა აზიური ნაგაზი, უფრო აზიურთან მიახლოებული სახელი არის და და როგორც ჩვენს ვერიტანს, როცა არ აქვს თავისუფლება, იმიტომ რომ დამშვიდობა და უნდა უცხო გარემოში არის და ცდილობს შეისწავლოს გარემო მაქსიმალურად, რომ თავი კომფორტულად იყოს. თავი არ მონიშნოს გარემოში. თან შენთან ახლოს. შენთან ახლოს. ლევან, უნდა კითხოთ თქვენ რა კუთხით იქნებით ჩართული და თქვენი მხრიდან რა ელის იქ მოსულ მაყურებელს. პირველ რიგში გამარჯობათ. ანუ ამ ყველაფერთან ერთად ადამიანებს ჭირდებათ გართობა. აი ზუსტად ამონიშნე. მოგაერთო. კარგია. ანუ ამ ყველაფერთან ერთად ადამიანებს გართობა ჭირდებათ. აი ზუსტად ამ კუთხით ვართ ჩვენ ორმაის ჩართულები. ანუ ჩვენ ვაწყობთ ფერად ბაღს სახელწოდებით, ანუ ერთი დღით ქუთაისის ერთ-ერთ ბაღს საერთოდ შეუცვლით ეს სახეს, სადაც იქნება ელექტრონული მუსიკა წარდგენილი შუა დღიდან, ანუ 3 საათიდან დილამდე, სანამ იქნება აქტივობა მოსახლეობის და სირვილი რომ იყოს მუსიკა და გაერთონ, აი ეს ყველაფერი იქნება. ანუ აქ მარტო მუსიკა არ იქნება, იქნება სხვა და სხვა. ლაინაპი ამ მომენტში არის გაწერილი ესე, სამი ადგილობრივი დიჯეი, ესენი არიან როლდი, ბოი ენდ კეთ, ზაპა, თვილისთან მოდიან თადე, ფორესტი, გაბუნია და აუხი. რამოდენიმე სან კიდევ საუბრობთ, ანუ იდეაში გვინდა რომ 10 დიჯეი ყავდეს და ანუ დანარჩენ ორს კიდე ჩამოყალიბდებით, ზუსტად მოლაპარაკების პროცესში ვართ. ანუ მუსიკალურადაც ვცდილობთ რომ კარგი ხარისხის მუსიკა მივაწოდოთ ქუთაისში, რომ უკვე დაიწყოს, გააქტიურდეს ქალაქში ეს ელექტრონული მუსიკა. ანუ არის გარკვეული სეგმენტი, ვისაც უნდა ეს ყველაფერი. მაგრამ ჩვენ მე არ ხალხში ქუთაში უყვარს ელექტრონული მუსიკა და ყველა კი, არა მარტო. ზოგადად ეს მუსიკალურობა, თქვათ, ციგნიერებაზე ვისაუბრეთ და ის რო ციგნის მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ისტორიულად მოითხოვს ქუთაისი ამას და მუსიკაზეც პრინციპში იგივე შეგვიძლია თქვათ. ნუ არა ელექტრონული მუსიკაზე ნამდვილად, მაგრამ ანუ ზოგადად ელექტრონული მუსიკა ეს ახალი ხილი არის, ეხლა ვითარდება საქართველოში, მთლიანად საქართველოში და ქუთაისში საკმაოდ კარგი არტისტები გვყავს. და ვცდილობთ რომ უფრო მეტი ვთქვათ, უფრო მეტი გავაკეთოთ და კონდე შესაძლებლობა, რის საშუალებას ახლა ძალიან კარგად გვაქვს გაკეთებული ქუთაისში ერთადერთი კლუბი სამწუხაროდ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვცდილობთ რომ რაღაც სიახლე გავაკეთოთ ქალაქში. შესაძლებლობა გავზარდოთ. ძალიან მალე ხამდება ქალაქი. ან მალე ფავდება სიცოცხლე ქალაქში, ხო, იძინებს ძალიან ადრე და მინდა რომ ცოტა გაიზარდეს. ქუთაისში უნდა გადავაქციოთ ქალაქად, რომელსაც არ ძინავს. ქალაქად, რომელსაც მაგ პატარა მალე. ქუთაისში დაინტერესება არის, აღმოსავლეთიდან რომ დასავლეთში რაღაც კარგი გაიქცეს უკეთ ქუთაისში.
Ուղղակի կարգի պրոյեկտը։ Ուղղակի Փիրոսմանից գամոփենա, որպես գայմարտումը դա։ Փիրոսմանից գամոփենա։ Պետերսոն դեն դրյան իքնեմա դա, რა იქნება წარმოდგენა։ Փիրոսմանից գամոփենա უკვე ինձնարով თითქოს ორი კვირა, ჩვენ უბრალოდ ვთხოვეთ, რომ 2 მაისთან დაკავშირებითაც დაიტოვდნენ გაგრძელებულიყო ეს გამოფენა და 2 მაისს ქალაქში ისევ დარჩება Փიროსმანის გამოფენა და ნებისმიერ სურვილსა ჩამოსულტუმარ ეკემა საშუალება შევიდეს და დაათვალიეროს Փიროსმანის გამოშვება და ასევე პიკასოს შენახალი. ნიკაზე. რაც შეეხება ძაღლების გამოფენას, სპეციალურად დავამთხრეთ 2-3 მაისი, ჩავთვალე რომ ამდენი ადამიანებს ჩამოსახა 150-180 კაცამდე ჩამოდის უცხოელი, ხო? ერთი არო ძაღლების გამოფენა, ძაღლები მიყავს რაღაც ეს მისთვის საჭირო მომენტი ხდება, მაგრამ ამის შემდეგ გარდა იმ ძეგლებისა რაც გვაქვს, კიდე შეიძლება და რაღაც დაინტერესება კარგად გაიტარებია ეს დრო და ეს სვენა და თან რაღაც ემონება მიიღო, ამიტომ დავამთხრეთ იმ პერიოდს, როცა ქალაქი უფრო აქტიურია, რომ მათი დაინტერესება გაიზარდოს. ძალიან დიდი მოსკოვი. ეს მომენტი ეს. ძალიან დიდი მოსკოვი. მე მგონი ფანტასტიკური წერტილი იყო. ძალიან დიდი მოსკოვი. თავისი საქმელი გვითხრა ნამდვილად, რასაც ვამბობდა ამდენი ხანით. მე წაშენებს, რა კარგია ეს რამდენი. აი ძალიან სიკი და გაიზარდოს. და ანუ სამ მაისსაც აქვს რაღაც ხონისებები და რაც მნიშვნელოვანია ქუთაისმა გადაწყვიტა, ანუ ქალაქის მერის თვის ერთ-ერთი პრიორიტეტი გახდა, რომ ურბანულ ხელოვნებას მოგვიდოთ ხელი და ქალაქი ცოტა უფრო გავახალისოთ, გავაფერადოთ, გავალამაზოთ, ამიტომ პირველი ეს პრობლემა თბილისშიც არის და ნელ-ნელა მივდივართ წინა ფერადებს და საფესტივალო ქალაქად ვაქციოთ. ეს ის შემთხვევა, როცა კარგია თუ ერთმანეთ შეეჯიბრება პრინციპი ეს ორი და ყველა სხვა ქალაქი, არა მხოლოდ ქუთაისი და თბილისი. ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ვიყავით დღეს. წარმატებულ ქუთაისობას გისურვებთ, იმედია რომ არნახულ აქტიურობას გამოიწევს ეს ყველაფერი და როგორც დაგპირდით, ამდენი ხნის მანძილზე გველო და ტრიო ბალადა, რომელსაც ჩვენ ველოდით პრინციპში და ალბათ ჩვენი მაყურებელიც და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ ვერსიის, ამ სიმღერის ამ ვერსიას პირველად მოისმენს ჩვენი მაყურებელი. ჩემი მეგობარი ნოდარი რო არის ფილმი, იმის შემდეგ არავის არ უმღერია ეს სიმღერა, ამდენთაც ვიცით და უნდა მოვისმინოთ. მოვისმინოთ ჩვენ და გემშვიდობებით და დაგიტოვებთ. ამარა ჩეულებრივ კომპოზიციას გემშვიდობებით ყველამდე დროებით. ჩვენი ერი ქუთაისი თვისა მოთხისა დარია თვალს მოხდას ეს ილამაზი დარია თუ ავადარია ზამთარი გაზაფხულსაც ხაზაფხულში ზამთარია კებოს ქარის ზარარია შენი ერო ქუთაისო სავადო და სამაისო უდროების დროსა სოროსა არციო და სხარია მე ჩორი დარმიდომ მიყვას რომ მაისი სადარია Oh,